გამარჯობათ, ყველას მოგესალმებით, მე ვარ ალექსი ჩიქოვანი, ჯიპას ლექტორი, ვკითხულობ ბრენდინგს ჯიპაში. მინდა წარმოგიდგინოთ ახალი კურსი, ეს არის ქვეყნის ბრენდინგი და საერთაშორისო კომუნიკაციები. ძალიან საინტერესო კურსი ჩემი აზრით. ამ კურსის ფარგლებში ძირითადად ჩვენ ვისაუბრებთ თუ როგორ უნდა შეიფუთოს კონკრეტული ადგილი, ქვეყანა, ერი და როგორ უნდა გავიდეს ეს ყველაფერი ქვეყნის ფარგლებს გარეთ, როგორ უნდა მოვახდინოთ კომუნიკაცია და როგორ უნდა მოვიზიდოთ ქვეყანაში ადამიანები, იქნება ეს ტურისტები, ბიზნესი, სტუდენტები თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. პირველი ნაწილი იქნება ბრენდინგის შესახებ, ბრენდინგის პრინციპებს გავეცნობით. შემდეგ ნაწილში ჩვენ ვისაუბრებთ გლობალურ კომუნიკაციაზე, თუ როგორ უნდა მოვახდინოთ გლობალური ურთიერთობები სხვადასხვა სამიზნე აუდიტორიებთან ქვეყნის გარეთ და ასევე ქვეყნის შიგნით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ქვეყნის შიგნითაც შეიძლება არსებობდეს კონკურენტი ადგილები, რომლებიც ერთმანეთს უწევენ კონკურენციას. ეს კურსი გახდა მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ 21 საუკუნეში არის გაცხოველებული კონკურენცია, შესაბამისად ქვეყნებმა დაინახეს, რომ აუცილებელია ადამიანების მოზიდვა ქვეყანაში დამატებითი შემოსავლების მიღების მიზნით და რა თქმა უნდა მათი კულტურის გაცნობის, მათი კულტურის დისტრიბუციის მიზნით. რა თქმა უნდა, არსებობს ქვეყნის ერების და კონკრეტული ქალაქების კარგი მაგალითები, როგორიც არის მაგალითად ნიუ-იორკი, საფრანგეთი, პარიზი, ლონდონი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ ვთვლით, რომ საქართველოსაც აქვს ეს პოტენციალი და შესაბამისად შევეცდებით, რომ ერთად გავიაროთ ეს თემები, ერთად შევისწავლოთ ეს ყველაფერი და მოგაწოდოთ ინფორმაცია, რათა მოხდეს საქართველოს უფრო საინტერესო კუთხით წარმოჩენა მის ფარგლებს გარეთ და ასევე მის ფარგლებს შიგნით, რა თქმა უნდა. იმედია დაგაინტერესებთ ეს კურსი და ყველას გელოდებით ჯიპაში.